ჩვენ ვუსმენთ და არ განვსჯით. მოკლედ, ერთხელ გამიტყდა ჭიქა. და შენ მგონი სკოლაში იყავი თუ რაღაც დავმალე და მერე რომ მოხვედი დედას ვუთხარი რომ შენ გატეხე. ჩვენ ვუსმენთ და არ განვსჯით. ანუ ერთხელ შენთან რო ჩვენმა დედამ მოგვიწ ხოლმე ერთმანეთს, რა, დედამ დიდი ხანი არ გიშვერდა და რაღაცა ჩუმად რა, პროსტა არ გიშვერდა დიდი ხანი, მე ჩუმად მოვიტყუე, რომ ვითომ დედამ და რეკა ტელეფონის ზარი ჩავრთე სეტინგებიდან და თან ვითომ ვილაპარაკე, ხო დედა, კაი მოვდივართ, მეთქი მალე თქო. სულ რო გაბრალებდი ჩემ ტანსაცმელს რო იცომდი და მისვრი თქო და პასტებს უსვამ თქო სკოლის პერიოდში. რამდენიმე მაისური ჩემი გაფუჭებულია და რო არ მეთხოვნა დედასთან ვამბობდი რომ სულ შენ მიფუჭებდი. შენთვის დასრულება. ჩვენ ვუსმენთ და არ განვსჯით. რამე ცუდი არ ანუ თქვა. ერთხელ შარვალი ისე აგახია იმის ასეც არ ხარ, რომ ეგ შარვალი გაქვს თუ არა საერთოდ. რა შარვალი? ადრე. რა შარვალი? ადრე რაღაც შარვალი იყო. კაი. ადრე დედამ მომცა ფული. და შემდეგ მიეციო ნახევარიო. ხო და სულ დავხარჯე ჩემთვის. და გესმის? ანუ მეთქე ძალიან ისეთი რაღაცები ვიტყვი რა და მერე დავაბრალე მარისას, რომ ვითომ ჯერ მარიმ დაიწყო მაგ რაღაცებზე ლაპარაკი და მერე მეუყევი და მე დედამ ორივე ქცევა. აი ძალიან ცუდად რა ეგ როდის? ანდრე ოღონდ ზაფხულის პერიოდი იყო. და რა თქვი ეგეთი? ძროხი რაღაცებს ვიტყოდი და მარიმ დაიწყო და მაინც ავუყევი თქო. ანუ რა მაწაკი ბავშვია. მეგობრებო, თუ მოგეწონათ, პარტ 2 იქნება. ჩვენ დაგვაგვიანდა ცოტა ამ ტრენდის გადაღება, მაგრამ არ მნიშვნელობს. ხო, კამერა გადავიღეთ.